მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა და თქვენთვის გაიშლება საჯაროდ ოშო ძენ ტარო. ასე თემაზე საუკეთესო ინფორმაცია, რაც თქვენ ძალიან გაგეხარდებათ. ახლო მომავლიდან რა ამბავი მოდის თქვენკენ? აბა ვნახოთ. რა ამბავი გიახლოვდებათ? Რა დიდი ბედნიერება მოდის თქვენკენ? აბა ვნახოთ. რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? მიყურეთ, მისმინეთ. დაპროგრამდით და დაპროგრამდით, იმიტომ რომ ვიდეოს ბოლოს მოგიმზადებთ ისეთ სპეციალურად წარმატების მოსაზით პროგრამას, რომელიც შედგება რამდენიმე არკანისგან, წარმატებული არკანისგან, კარგი ინფორმაციის მატარებელი და ბედნიერი ინფორმაციის მატარებელი არკანებისგან. ასე რომ დარჩით, მიყურეთ ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ინფორმაცია, რომელიც ახლა გაჟღერდება, უკვე ხდება თქვენ ცხოვრებაში. ან უნდა მოხდეს. აბა ვნახოთ. დიდი ბედნიერება, დიდი წარმატება, რაც თქვენ გელოდებათ, რასაც თქვენ ელოდებით წლების მანძილზე. წარმატება კარიერაში, წარმატება პირად ცხოვრებაში, შვილის შეძენა, ახალი სამსახური, უძრავი ქონების ყიდვა. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. ოშო ძენ ტაროს. ოშო ძენ ტაროს და ამოვიდა კიდევაც ახალი ხედვა. ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება. ეს იქნება ახალი, ყველაფერი ახალი. ახალი ხედვა, ახალი წარმატება, ახალი ურთიერთობა, ახალი ბედნიერება. საერთოდ ზოგადად ვარსკვლავები არის ბედნიერება ტაროში. ნახეთ, როგორი შინაარსის მატარებელი არკანია. შეგიძლიათ ვიზუალიზაციის პრინციპით ჩაუღრმავდეთ, მედიტაცია ჩაატაროთ. აი ნახეთ. მოკლედ თქვენკენ, აი თქვენს პერიოდში, თქვენკენ კი არა, თქვენ ხართ მზად უკვე, რომ აი დახვდეთ აი ამ რაღაც დიდ წარმატებას, დიდ ბედნიერებას. აქ ჩანს რაღაც თითქოს ფრთები შესხმული, ღვთის მადლი. აბა ვნახოთ. აქ ჩანს თქვენი სუფთა ბუნება, სუფთა ხასიათი. ძალიან ისეთი მორალური ხასიათი, მორალურობა იწევს წინა პლანზე თქვენს ცხოვრებაში. მორალურობა, რაც რაღაცნაირად იცით უკან ხევთ რაღაც მომენტებში, რომ მე ამას ვერ ვიზავ, არა ეს ჩემი საქმე არ არის და ასე შემდეგ. იცით რა არის ცხოვრება აგებულია რაზე, იცით დიპლომატიაზე, ჭკუაზე და ეშმაკობაზედაც, რატომაც არა, თუ ეს ეშმაკობა არ არის ბოროტი. თუ სხვას ცუდს არ უკეთებთ, ესმით, ადამიანი გარკვეულწილად ეშმაკიც უნდა იყოს. ეშმაკი არის ჭკუა, გონება, აზროვნება. ეშმაკობა, უბრალოდ ეშმაკური მიდგომა. უბრალოდ სხვას ნუ გაუკეთებთ ეშმაკობას, ორე ვთქვათ, რაღაცა საქმეში, რაღაც თქვენი წარმატებისთვის, რატომაც არ შეიძლება ვთქვათ. აი აქ ჩანს თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, ან ცოტა წარსული, როცა რაღაცა ტვირთია, იცით, ტვირთი გაქვთ სატარებელი. ეს ტვირთი შეიძლება იყოს მაგალითად ძნელად ასატანი პარტნიორი, ძნელად ასატანი ოჯახის წევრი, ძნელად ასატანი რაღაცა საქმე, რომელიც აი ტვირთად გაწევთ, იცით, აი სულს გიმძიმებთ. არის აი ესეთი მომენტიც, რომელიც ჰქონდათ ან ეხლა გაქვთ, ეხლა იმყოფებით. ამას ყველაფერს ძალიან კარგად აცნობიერებთ და მზად ხართ, რომ აი ხელებ გაშლილი შეხვდეთ დიდ ბედნიერებას და ვნახოთ ეხლა ეს ბედნიერება რა არის, როგორია და რა მოდის თქვენკენ. ჯერ პირველ რიგში აი ამ ერთგვარი თქვენი წარსულის მიერი და ეხლანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, ცოტა არ იყოს მკურნალობასაც მოითხოვს თქვენი სული და სხეული, მსუბუქ მკურნალობას, ეს უფრო ემოციებთან არის დაკავშირებული. ემოციები, რომელიც ცოტა არ იყოს ფსიქოლოგიურ ჩარევასაც საჭიროებს, ვინაიდან არც ისეთი უკაცრავად არც ისეთი დამხენილი ცხოვრება არ გქონდათ და არც ეხლა არ გაქვთ.
თქვენ აბსოლუტურად იმსახურებთ რაი რაღაცა დიდ ბედნიერებას. Გამოდით წარსულიდან. Აუცილებლად უნდა დატოვოთ ეს წარსული წარსულში, წარსულის ფიქრები დატოვეთ წარსულში, წარსულის მოგონებები დატოვეთ წარსულში. Აი ეს ტვირთი მოიხსენით. Შეცვალეთ თქვენი კურსი, ცხოვრებისეული კურსი და მიმართეთ თქვენი კურსი უფრო მშვიდობიანი, უფრო ბედნიერი მომავლისკენ, რომელიც თქვენ გაქვთ დასახული. Ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენ აი ეს თქვენი ფიქრები, ეს თქვენი მიზნები, რას ისურვებდით. Აი მაგალითად რას ისურვებდით თქვენ? Მე რას ვისურვებდი, აი გეტყვით. Მე ვისურვებდი მე ვისურვებდი რას ვისურვებდი, იცით? უფრო მეტ მენტალურ განვითარებას, კიდევ და კიდევ მეტ განვითარებას ვისურვებდი, რა თქმა უნდა. Იმიტომ რომ ადამიანი თვითონ როგორც ორგანიზმი, ადამიანი მოწოდებულია უფრო მეტი განვითარებისკენ. Სურვილი გვაქვს, გესმით, მეტისკენ. ზოგს აქვს მაგათაც სურვილი მეტი ფინანსური მომხვეჭელობისკენ. ზოგს რისკენ, მაგრამ მე მაქვს მაგალითად მიდრეკილება და სურვილი რომ სულიერად განვითარდე, გესმით, რაღაცა ვისწავლო, განვითარდე, ეზოთერული ცოდნა მივიღო. აი ასეთნაირად. Და აი თქვენ რას ისურვებდით? ყველას გვაქვს ჩვენ რაღაცა სურვილი, ხო? Აი აქ ჩანს თქვენი ბუნება, წარსულზე ჩაბღაუჭება. Წარსულზე ჩაბღაუჭება ჩვენ არაფერს არ მოგვიტანს, ამიტომ უნდა გამოგვიდეთ ამ წარსულიდან, ვინაიდან. Ჯერ მარტო იმიტომ უნდა გამოგვიდეთ, რომ თქვენ ბედნიერება გელოდებათ, გესმით? Თქვენ ვერ ხედავთ ჯერ ამას, მაგრამ მინიშნებები იქნება აუცილებლად. ნიშნები ამისი, ბედნიერების მოახლოვების, გესმით? Თქვენ უარს ამბობთ რაღაცა, აი შამპანურის შესმაზე. Რომ შესვათ ის შამპანური, ხომ არის ესეთი ნათქვამი, ვინ შამპანურს სვავს, ის არის მოგებულიო, ხო? რაღაც რუსული ის არის გამოთქვა. Და აი თქვენ უარს ამბობთ ამ შამპანურის შესმაზე და შესაბამისად ამ ბედნიერებაზეც ამბობთ უარს. Ნახოთ აბა, ნახოთ რა ხდება. Აი ნახეთ, თქვენ თვითონ კეტავთ თქვენს ბედნიერებას. თქვენს ხელთ არის თქვენი ბედნიერება. Თქვენს ხელთ. Თქვენ უნდა გაუხსნათ გზა თქვენს თავს. Აი რაღაც შებოჭილობა რო გაქვთ, გესმით? Აი თქვენი მიდგომები შეცვალეთ, თქვენი აზროვნება, თქვენი მიდგომები, თქვენი ფიქრები რაღაცა მოვლენების მიმართ. Შეცვალეთ კურსი. რატომაც არა, შეცვალეთ კურსი, რომ მიაღწიოთ უფრო მეტ ბედნიერებას. Და აი ნახეთ, რომ მიაღწიოთ აი ამ ბედნიერებას, რომელიც თქვენ აუცილებლად გელოდებათ. Მომავლიდან გარდაუვალია ამ ბედნიერების შემოსვლა თქვენს ცხოვრებაში. Აი ეს ერთი გადავდოთ, ეს ერთი წარმატებული, აი ესეც, ეს მეორე წარმატებული არკანი და ბოლოს გაჩვენებთ როგორც ერთიან მთლიანი პროგრამა. თქვენი ხასიათით ანელებთ თქვენს ცხოვრებას. თქვენი ხასიათით, თქვენი მორალურობით, რომ ამას ვერ ბედავთ, იმას ვერ ბედავთ, თითქოს ეგუებით აი ამ რაღაცა ტვირთის ტარებას, რომ ამბობთ, რომ აი ეს ჩემი ტვირთია და მე უნდა ვატარო, არა ჩემო კარგო, არავინ არ გავალდებულებთ, არავინ, რომ თქვენ ეს ტვირთი ატაროთ. Და ნურ თქვენ დავალდებულებთ თქვენს თავს. დიდი ბედნიერება, მესამე წარმატებული არკანი, ნახეთ. Რომელიც ჩაემატება აი ამ თქვენს ბედნიერების პროგრამას, აი აქ. Შემდეგ ვაგრძელებთ. Ესე იგი, მესამე ბედნიერების არკანი ეს, ვისაც უნდა დაუჯახება, ვისაც უნდა შვილი, ვისაც უნდა წარმატება, ვისაც უნდა ბედნიერება, აი ეს არკანი. Შემდეგ რა ხდება ახლა? Რას გირჩევთ? Რას გირჩევთ? აბა ნახოთ. Რას გირჩევთ ტარო? Რას გირჩევთ ტარო? ეს აუცილებლად მოხდება და ამისი არ შეგეშინდეთ თქვენ. ეს როგორც გარდამავალი პერიოდი თქვენს ცხოვრებაში, ეს არის, ეს უნდა მოხდეს. ამას უნდა შეეგუოთ. ეს არის კოშკი, ცნობილი კოშკი ტაროში, ალბათ ბევრს გეცოდინებათ რაც არის ეს.
ეს არის გარდამავალი პერიოდი, ტკივილიანი, ტკივილიანი, რაღაცა უნდა მოხდეს, ან შეიძლება უკვე მოხდა კიდევაც. ტკივილი ასუფთავებს ჩვენს ბიოველს უარყოფითი ნეგატიური ბლოკებისაგან. Tkven imisatvis rom dagidget ragatsa bedniyeri khana, bedniyeri etapi, bedniyeri tskhovreba, autsilebat unda dasruldes, ai es ragatsa zveli, tvirti, es mtkivneuli ragatsa tkveni tskhovreba, unda dasruldes da ai es gansatsteli, romelits ai tkven sheileba ukve gaqvt es gansatsteli, kho? Sheileba ukve aris tkven tskhovrebashi. Რომ უნდა შეეგუოთ ამას, უნდა მიიღოთ ეს როგორც აი წინაპირობა ბედნიერების შემოსვლის. გესმით? Და ამიტომ თქვენ ახლა გაფრთხილებული ხართ, რომ შეიძლება ასეთი რამე მოხდეს, განსაცდელი სახით ვამბობ, რომელიც გაწმენდს თქვენს ცხოვრებას. Ძალიან ისეთი უარყოფითი ენერგიებისაგან, ნეგატიური ენერგიებისაგან. Negativuri adamiene bisagan. Negativuri adamiene bi gavlen tkveni tskhovrebidan. Gesmit? Da tkven tkvens tskhovrebas akhali kursit mimartavt. Ai nakhet. Ai es tkiviliani gansatsdeli gamoitsvels tkvens ghrma chapikrebas, romelits aris zalyan logikuri. Tkvens ghrma chapikrebas gamoitsvels. Ბევრ რამეს გადააფასებთ თქვენ ცხოვრებაში, ბევრ რამეზე აი ისეთ რამეებზე იტყვით უარს, რომელსაც თქვენ ის სიგეთე არ მოუტანია, გესმით? Აქამდე ვერ ამბობდით უარს. Შეიძლება ესენი იყვნენ ადამიანებიც კი, შეიძლება კონკრეტული ადამიანიც კი იყოს, შეიძლება რაღაც საქმიანობა იყოს. თქვენ იტყვით რაღაცეებზე უარს და უფრო სასარგებლო რაღაცეებს ამოკრიფავთ თქვენი ცხოვრებიდან და თქვენ ცხოვრებას მიმართავთ აი ამ მიმართულებით. Გააგრძელებთ ამ მიმართულებით. Ჩანს თქვენი განთავისუფლება, სწორედ აი ეს მინდოდა. Ჩანს თქვენი განთავისუფლება აი ამ თქვენი ყოფითი პრობლემებისგან. ბორკილებს წყვეტავთ. გესმით? ბორკილებს და ხელში გიჭირავთ ჩირაღდანი. ჩირაღდანი რომელიც წვავს, ცეცხლი წვავს ყველანაირ ნეგატიურ ენერგიას. თქვენ ეს ხართ თქვენ. Ეს ხართ თქვენ, თავისუფლებას მოწყურებული ადამიანი, ხელში ჩირაღდნით, რომელიც მიიკვლევს გზას. Ესეც ჩავამატოთ ჩვენს ბედნიერ, უბრალოდ თქვენს ბედნიერ არკანთა აი ამ პროგრამაში და აი ამ თანწყობაში, ასე ვთქვათ, არკანების თანწყობაში. Ეხლა მე მინდა გაჩვენოთ თქვენ აი ეს ბედნიერი არკანების წყობა, პროგრამა ერთგვარი, რომელიც შედგა თქვენთვის. Თითოეული არკანი არის უკვე გაშიფრული, გითხარით, აგიხსენით ყველა უკვე. აი ეს იყო ახალი ხედვა, ეს არის განთავისუფლება, აი ეს არის ბედნიერების მოზიდვა და ვისაც შვილი უნდა მათთვის. ეს კიდე ბედნიერება სულიერი და ფიზიკურ დონეზე, ყველანაირად, რომელიც არის სულის ზეიმი ფაქტიურად. Აი ჩემო კარგებო, ნახეთ. გადაუღეთ ამას ფოტო. Ეგრეთ წოდებულ დასკრინვა ქვია ამას, ბევრმა არ იცის. ფოტოაპარატს აქვს ეს ფუნქცია, დასკრინეთ და შეინახეთ ეს პროგრამა თქვენთვის მობილურში. აი ესეთნაირად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაფეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის. Ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ჩემი ნომერია 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. Დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.